ახმეტამ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მასშტაბურ ფესტივალს უმასპინძლა. ღონისძიების ფარგლებში სპორტული, შემეცნებითი და გასართობი აქტივობები გაიმართა, რომელშიც მონაწილეობას კახეთის რეგიონის 7 მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი იღებდა. ფესტივალის მიზანი იყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ნიჭისა და უნარების მხარდაჭერა, თანასწორი გარემოს გაძლიერება და აქტიური ჩართულობა. დღეს სხვადასხვა აქტივობები გაიმართა, ეს არის როგორც სპორტული მიმართულებით, ასევე შემეცნებითი მიმართულებით. მე ვფიქრობ, რომ ერთი დღით ჩვენ შევძელით, რომ ამ ბავშვებისთვის გაგვეხალისებინა და გაგველამაზებინა დღე და განწყობაც ისეთია ამაღლებული და მე ვფიქრობ, რომ ერთი ლამაზი დღე გამოგვივიდა და ტრადიციულად თუ უფრო და უფრო ყოველწლიურად გავაფართოვებთ, რომ დღესასწაულის სახე მივცეთ ჩვენი ბავშვებისთვის. ახმეტის მუნიციპალიტეტის მერიის ორგანიზებით იმართება ფესტივალი, ერთად ყველაფერს შევძლებთ. ეს ფესტივალი არის დაკავშირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დღესთან დაკავშირებით. აღნიშნული ღონისძიება ეხმარება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საკითხების უკეთ ცნობიერების ამაღლებაში, უფლებების დაცვაში და იმ უფლებების განხორციელებაში, რაც არის მნიშვნელოვანი ყველა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირისთვის. აღნიშნული აქტივობები კიდევ ერთხელ გვახსენებს, რომ უფლებები უნდა იყოს დაცული. ჩვენ შევეცადეთ, რომ აღნიშნული დღე გაგველამაზებინა ჩვენი ბავშვებისთვის და იმდენად დიდი გამოხმაურება მოყვა ამ პროცესს, რომ ჩაერთო არა მხოლოდ კახეთი, არამედ დღეს ვმასპინძლობთ საქართველოს ძალიან ბევრ ქალაქსა და სოფელს. და თითქმის 100-მდე მონაწილე გვყავს და ჩვენ ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა ასეთმა მხარდაჭერამ.